თინი გოროგორა ხარ? კარგად. ნიკო სარდაურეკია არა. როგორ არის? Და მიდის დიალოგი, რომელიც არაფერს არ ნიშნავს, ასე იგი. აკვირვებული კითხულობ ხოლმე ასეთ პიესებს. Ის არც რეალური ცხოვრებაა. Და არც და არავით არ კავშირში არ არის თეატრთან, თეატრის პოეზიასთან. Ამიტომ მე მგონი, რომ თამაშ ჭილაძე არ არის კიდე დაფასებული ისე, როგორც უნდა დაფასდეს მისი დრამატურგია. Ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნება იყო. Ჯერ ერთი შესანიშნავი პოეტი, მერე მისი პროზა, ის არ იყო თავიდან ბოლომდე რეალისტური. Და მისი პიესები კი ეს იყო პოეზიის ნაწილი. Ეს იგი გრძელდებოდა მისი პოეტური ხედვა. Თავად საკუთარ შემოქმედებაზე საუბარი არასდროს უყვარდა. Კრიტიკული იყო ტექსტების მიმართ, რომლებიც დღეს ექვს ტომშია გაერთიანებული. Მის პიესებს რუსთაველის, მარჯანიშვილის თუ სხვა თეატრებში ხშირად დგამდნენ და არა მხოლოდ საქართველოში. Სცენაზე თამაშ ჭილაძის პიესები არაერთხელ გადაიტანა რობერტ სტუბუამ. იმიტომ რომ ეს მაინც ეხება ისე ძალიან გემოვნებით ეხება მარადიულ თემებს. Arasodes ar ise primitivulat ar vititeps ase ro ai nakhet ise shen shemodikhar ragat samqaroshi robelis savsia ragat idubali tvisebebit zogira verixsneba veraxsni tavidan bolomde magram gzdob ro es ari natsili ჯერ ერთი შენი ქვეყნის ცხოვრების და შენი ხალხის ცხოვრების იქ უბრალო გმირები არ არიან. ისინი რთული ადამიანები არიან, ისევე როგორც ყველა ქართველი. მე როცა ვდგამ პიესას, ჩემთვის ხსნი რაღაცას, ისე მე არ შემიძლია დავდგა თუ არ ვიგზენი რას ვდგამ. Მაგრამ მაყურებელი მაინც რჩება გარკვეულ ესეთი მისტიკურ შეგრძნებაში. Რაღაც ბაგიურ ძალას წარმოადგენს მისი პიესები და ამიტომ მე მხიბლავს ყოველთვის მისი ნაწარმოები. Როცა მის პიესებს სცენაზე დგამდნენ, რეპეტიციებს დროდადრო თავადაც ესწრებოდა. Როგორც რობერტ სტუროა იხსენებს, თამაშ ჭილაძე ყოველთვის მშვიდად იღებდა მისი პიესების რეჟისორისეულ ვერსიას. იცით რა, როცა დრამატურგი წერს პიესას, ის ტოვებს თავის ორიგინალს, ხო? Мере театрба შეიძლება ის ხო ანადგურებს პიესას. Ის ქმნის თეატრისთვის აუცილებელ ვერსიას, ანუ ამცირებს. Და თამაში ამ შემთხვევაში იყო ძალიან დემოკრატიული კაცი, იმიტომ რომ ის თვლიდა რომ მე დავბეჭდე ეს პიესა და არსებობს. თეატრში თუ მოდიხარ, შეიძლება ნახო ამ პიესის ვერსია. როგორ გადაწყვიტა თეატრმა, რაღაც შეამცირა. Да, მას არასოდეს არ უშლიდა ეს დროს. Მე მახსოვს, როცა მადირობის სეზონი დავდგით, თამაზი რომ გამოვიდა თავის დასაკრავად, ბოლოს ასეთი ჟესტი გააკეთა, ნუ ეს მე არ დამიწერიაო. Ну, ეს იყო უბრალოდ მისი არაჩვეულებრივი ხასიათის ესეთი ადამიანი იყო. Ძალიან დელიკატური და ძალიან ზრდილობიანი კაცი იყო. Თორემ როგორ არ დაუწერია, ყველაფერი რაც იქ თამაშდებოდა, ეს იყო თამაზის ნაფიქრალი, თამაზის ტექსტები და თამაზის ახლა ერთია, როცა შენ კითხულობ პიესას, მე როცა მოდიხარ თეატრში და ვიზუალურად ხედავ სანახაობას. Ამიტომ, ну, არ ვიცი რა, ბევრი რამე მე შევიძინე ამ პიესებიდან და თამაზის ხელოვნებიდან. თამაშ ჭილაძე ლიტერატურულ ასპარესზე ახალგაზრდა გამოჩნდა. 1957 წელს 26 წლის ასაკში გამოუშვა პირველი პოეტური კრებული, თუმცა მისი პოეზია 51 წლიდან იბეჭდებოდა. Პირველი ლექსი 15 წლის ასაკში დაწერა. Საკუთარ პოეზიაზე ლაპარაკს კი ყოველთვის ძმის ოთარ ჭილაძის შემოქმედებაზე საუბარი ერჩივნა. Როგორც ამბობდა, ყველაზე მეტად მისი ლექსები უყვარდა და ის მიაჩნდა ყველაზე დიდ პოეტად გალაქტიონის შემდეგ. აი ეს არის ოთარის ოთახი. ძმებს ერთმანეთის ცხოვრებაში განსაკუთრებული ადგილი ეკავათ. Ერთხელ ოთარ ჭილაძისთვის ნაჩუქარ წიგნზე ასე მიუწერია: დიდ ძმას უფროსი ძმისგანო.
მისი პირველი მკითხველიც და ყველაზე დაუნდობელი კრიტიკოსიც ოთარ ჭილაძე იყო. წერა მისი თავშესაფარი, თავარი ღირებულება ადამიანი. ამიტომაც მისი პროზაც, პოეზიაც და დრამატურგიაც ადამიანის განცდებს ეყვებოდა. აჰა მიიწურა ზამთარი და 5 მარტს ქართველი კლასიკოსი მწერალი და დრამატურგი თამაშ ჭილაძე დაიბადა.